მოვიდან და ამას შემდეგ მოყვებოდა უკვე სხვა ქვეყნის თომას კუკები, იმიტომ რომ ერთხელ უკვე თუ შემოვიდა და აი ეს ვინც უბრალოდ ტურიზმი იცის და ჩემი კოლეგები თუ მისმენენ, ძალიან კარგად მიხვდებიან, რა საუბრობ, ეს არის რამოდენიმე ათეული პროცენტით მატება ზოგადად ქვეყანაში ტურისტული ნაკადის. Да, зустак, ай, ам, чгубзец, Томас Кукис, ам, чгубзец, мохта и сети рамро, чвидмети, ирвелади, туристы, шемодио, да, чвидмети, тотхмети, гаушес, укан, сами адамиани, гаушес, сам сами адамиани, солшуле, би могли нам тотхмети, да, габрунес, укан. Ше сабам се, Томас Мокова, залиен, дити скандали, Томас Кукис, аромат гелеве, пирда, принц, аромат, и сети дам цире барцет, кок, ана, ши джерар ми ухият, ром убрало дара винера ухс, нам, залиен, дити хани, псалопти, рецепти, ყველა ინსტანციაში პასუხებს, რომ ვინმეს გაეცა პასუხი, რის გამო როდესაც მათ გადახდილი ჰქონდათ 100%-ით წინასწარ თანხები მაღალ ბიუჯეტურ სასტუმროში, 100%-ით ყველა ხარჯი დაფარული ჰქონდა, მათ შორის კვების, რესტორნის და ასე შემდეგ ყველაფერი, ეს ვაუჩერები, ყველაფერი ჰქონდათ საბუთები მოწესრიგებული. შესაბამისად, როდესაც ეს ტალღა აკორდა, მაშინვე დაიხურა 10-მილიონიანი პროექტი ფილმის გადაღების. Амас мы вам попереть сошло с излерис компания рогорить мела. Маграм, а мы откинет мером мать сами турист улич купи. У кангами брунда Томас Кукис чатует. Эрт квираше от сечу мать я тас доллары када вритсхе у кан. У кое сакар толиш да сахарджи пули када вритсхе. Да амас мухва ири бад джер арчарит схули маграм. А сот да худ кациани чупи ромелиц агар чамовида. От миллиониан буй бюджет яни фильм ромелиц сакар толиши вагар када игрес. Да сак маот айсети пина Сурат кризисули ситуация уцеп там карта карта мы же далее суды мы же шагукна. А морищем дек телерам. Шинаган сакме там сам министро сан сагаре уцка да стуми мартам туристулма компаниям са интересуа мати пасу. Мая мурача шулма гуитхларом машину ми мартам машину рогурто шинаган сакме там сам министро систем са иммиграцио сам сахурсром мира пасухи ратом гау грунеч гупиукан маграм. А муцка бе ма утхресом джер нот ари улад дам тица були урди ули документы унда цармоед гинаром нам дулат конда уплеба Томас Кукис туристули джгупис габруне базе пасух მიიღო სწორედ მას. ზოგადი პასუხი კი იყო ის, რომ ამას მესაზღვრა წყვეტს საკუთარი გადაწყვეტილების ამებ, მოკლედ რომ შევაჯამოთ, მაია მურაჩაშვილს მიაჩნია, რომ განსაკუთრებით ეგრეთ წოდებული პუტინის ავიასანქციების პირობებშიც აუცილებელია სახელმწიფომ ძალიან სწრაფად გადაჭრას ეს პრობლემა, რადგან ინდოეთი არაა დასაკარგი ბაზარი. მისი თქმით, საჭიროა მოხდეს ფილტრაცია, რადგან უხერხულია, როცა საგარეო საქმეთა სამინისტრო ელექტრონულ ვიზას აძლევს ინდოეთის მოქალაქეს, შინაგან საქმეთა სამინისტრო როკი საქართველოში არ უშვებს უკვე ჩამოსულ პოტენციურ ტურისტულ ვიზიტორს. Туристы, а есть хаджу тунариани он дает. Сейчас вам сейчас туристы, роми выход хаджу тунариани. А мы сейчас есть онлайн сервисов система, есть цори регуляции бега сет арабели, цори фильтрации бега сет кетебели. Убрало двора михсна. Чем это туристы бедан? Роде сейчас умрало собас конда вали дури шенгени суиза. Эрти у Америки сорма кимокала, ке сакар толом рад варше ма ушо. Роде сейчас гайд самат за онлайн виза. Да сазгвар за месяц ура убне варой сарарис вали дури. А ну амшет хоаши сакутар куэканас ჩვენ თვითონვე რაღაცა დისონანს ვაძლევთ და ვთქვათ რაღაცა ერთი მხარე გასცემს ერთი სახელმწიფო ორგანო და მეორე სახელმწიფო ორგანო ამბობს რომ არა ეს ვალიდური არ არის. ეს მოუვიდეთ ჩემ ტურისტებს, როდესაც მესაზღვრებმა უთხრეს არ არის ვალიდური და თომას კუკი თხოვდა მაღაზე პასუხს. როგორ შეიძლება შენი სახელმწიფოს ერთი ოფიციალური წყარო გასცემდეს ვიზას, მეორე ოფიციალური წყარო ამბობდეს რომ არ არის ვალიდური. Კითხვა, რომელსაც მაია მურაჩაშვილი სვამს და არამარტო ის ლოგიკურია და ვფიქრობ სამართლიანიც, ჩვენ რამდენიმე ტურისტულ კომპანიას ვესაუბრეთ თემაზე მუშაობისას და ყველას აქვს ეს კითხვა, ამიტომ შევეცადეთ ამ კითხვებზე მიგვეღო პასუხი მათთვისაც, მით უმეტეს ეგრეთ წოდებულ პუტინის ავიასანქციებზე საპასუხო ტურიზმის ინდუსტრიის ჩამოყალიბებულ 10-პუნქტიან რეკომენდაციებში ერთ-ერთი სწორედ შეეხებოდა ინდოეთის ბაზარს. ეკონომიკის მინისტრის თქმით, არსებობს ტექნიკური ბარიერები, რის გამოც საქართველოში ინდოეთიდან ჩამოსულ ტურისტებს, ვიზიტორებს არ უშვებენ და უკან აბრუნებენ, ნათია თურნავაც ფაქტობრივად აღიარებს სავიზო ელექტრონული, აღიარებს, რომ ეს ელექტრონული აპლიკაცია სავიზო არაა სრულყოფილი, რაც პრობლემაა და ამაზე მისი თქმით შექმნილია უწყებათო შორისი სამუშაო ჯგუფი, რომელიც უკვე მუშაობს ამ თემებზე აქტიურად. შეგვიძლია ვთქვათ უფრო კონკრეტულად და რა ვადაში მოგვარებენ ამ პრობლემას, იმიტომ რომ ტემპი ტრადიციულად აქილევსის ქუსლია ხოლმე.
Элена, унда агинишнос рома, рогорц сагарео сакмета саминистроши гуйтхрес ромелис ам джгупши шедиз асеве шинаган сакмета саминистро, сагарео ам проблемис шесахеб матвисац иго цнобили, эспо мати пасухи да исини туризмис хелшоцобис кутхит арсебул механизмебис дахвец азе мушаобен шесабамис утхобебтан эртад. Шедегад нацулад индоетис хути калакис савизо пункти функционирепс 16 калакши да зустад дрес индоетши сакартвелос саелчосо да საერთაშორისო ავტორიტეტულ კომპანიამ VFS Global შორის გაფორმდა თანამშრომლობის მემორანდუმი, რომელმაც წესით უნდა ის პრობლემები მოაგვაროს, რომელიც უკავშირდება სავიზო საკითხებს, ანუ როცა საგარეო გასცემს ინდოეთის მოქალაქეზე პირობითად ელექტრონულ ვიზას და შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრო მას არ უშვებს საზღვარზე. Საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროსა და VFC Global შორის გაფორმებული მემორანდუმის მიზანია შესაბამისი პროცედურების გამარტივება, რაც უზრუნველყოფს ტექნიკური ხარვეზებისა და ბარიერების აღმოფხვრას. მნიშვნელოვანი დეტალია პირველადი სავიზიტო დოკუმენტების ადგილზე ინდოეთში შემოწმება, რაც ხელს შეუწყობს რეალური ტურისტების და კეთილსინდისიერი ვიზიტორების საქართველოს საზღვარზე თავისუფლად გადაადგილებას. Имедия мале амокмед деба фильтрациис ес гзада туристული კომპანიებიც თამამად შეძლებენ ინდოეთიდან ტურისტების მოზიდვას. BMG რა თქმა უნდა დაინტერესდა რა არის ის ძირითადი მიზეზები, რის გამოც უცხო ქვეყნის მოქალაქეებს საქართველოში შემოსვლაზე უარს ეუბნებიან. თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროში განმარტეს, რომ საფუძვლების მიხედვით საქართველოს საზღვრის გადაკვეთაზე უარის თქმის ფაქტების სტატისტიკას შინაგან საქმეთა სამინისტრო არ აწარმოებს, მაგრამ როგორც საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის პროექტების მართვის სამმართველოს უფროსმა თამარ სალუქოძემ გითხრა, მუშაობენ ამ საკითხზეც, რომ ეს ბაზაც ჰქონდეთ. გარდა ამისა, გახარიას უწყებისგან ჩვენ გვაინტერესებდა რა არის ის მთავარი მიზეზები, რის გამოც შსს უკან აბრუნებს კონკრეტულად ინდოეთის მოქალაქეებს, მიუხედავად იმისა, რომ მათ ელექტრონული ვიზები აქვთ აღებული. თუ ხდება მათთვის ამ მიზეზების განმარტება და როგორ ეძებენ გამოსავალს, შეგვიძლია მოვისმინოთ შინაგან საქმეთა სამინისტროს კომენტარი ამ კითხვებზე. ელექტრონული ვიზა არ არის 100%-იანი გარანტია, რომ იდენტის მოქალაქე შეუძლია სახელმწიფო საზღვარზე შემოვიდეს. საქართველოს კანონი უცხოელთა და მოქალაქეებს არ მქონე პირთა სამართლებრივი მდგომარეობის შესახებ, კერძოდ მე-11 მუხლის პირველი პუნქტი განსაზღვრავს უარის თქმის საფუძველს, რომელსაც იყენებს მესაზღვრე კონტროლიერ თავისი დისკრეციული უფლებამოსილების პარკლებში. ტენდენციები უარის თქმის არის განსხვავებული და შეიძლება შეიცვალოს წლიდან წლამდე. ხშირ შემთხვევაში უარის თქმის საფუძვლებს წარმოადგენს ვიზიტის მიზნობრიობის დაუსაბუთებლობა და შესაბამისი კატეგორიის ვიზის არქონა. Მიუხედავად ამისა, ყველა ადამიანს, რომელსაც უარია თქვა სახელმწიფო საზღვარზე შემოსვლაზე, ქვეყნის ტერიტორიაზე შემოსვლაზე, გადაეცემა გადაწყვეტილება, სადაც აღნიშნულია უარის თქმის საფუძვლები, ასევე ამ გადაწყვეტილებაში მითითებულია გასაჩივრების ვადები და პირობები. Да болос аналитикас უყვარს რიცხვები, ამიტომ ჩვენ შსს-დან გამოვითხოვეთ სტატისტიკა წლის პირველ 6 თვეში უცხო ქვეყნის რამდენი მოქალაქე არ შემოუშვეს საქართველოში. როგორც ახლა ეკრანზე ჩანს, ჯამში 13165 მოქალაქეს ეთქვა უარი საქართველოში შემოსვლაზე, უცხო ქვეყნის მოქალაქეებს. თვეების მიხედვით კარგად ჩანს ტენდენციაც, ჩვენ ასევე შსს-დან გამოვითხოვეთ სტატისტიკური ინფორმაცია ყველაზე ხშირად რომელი ქვეყნის მოქალაქეებს აბრუნებენ უკან. პირველ ადგილზეა ირანი, ეს არახალია, რომელთანაც უვიზო მიმოსვლა გვაქვს, ხოლო მეორეზეა ინდოეთი, რაც უფრო უცნაურია პრინციპში, რადგან ინდოეთის მოქალაქე საქართველოში რომ ჩამოდის, მას უკვე აქვს ვიზა, მაგრამ როგორც მოვისმინეთ, შსს-ში განმარტავენ, რომ ვიზა ყოველთვის არ არის იმის გარანტია, რომ უცხოელი შემოვა საქართველოში. ივნისში სულ 2465 მოქალაქე არ შემოუშვეთ საქართველოში, როგორც გრაფიკაზე ჩანს ახლა, და კიდევ ერთი სტატისტიკა, მიუხედავად იმისა, რომ ყველაზე ხშირად ინდოეთიდან და ირანიდან ვაბრუნებთ ვიზიტორებს უკან, ეს ორი ქვეყანა ძირითადად იმ ქვეყნების ტოპ 5-ეულშია ყოველთვის, საიდანაც საქართველოს ყველაზე მეტი ვიზიტორი ყავს ყოველთვიურად. ელენე, როგორც ყოველთვის, დიდი მადლობა თელარა გამხსნელი ძალიან საინტერესო თემისთვის, გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის წევრ სახელმწიფოებთან ურთიერთობის კოორდინატორის ბექა ჯაკელის კომენტარი გამახსენდა, რომ საქართველომ რამდენიმე წელზე გათვლილი მარკეტინგული ტაქტიკა უნდა განსაზღვროს და მარკეტინგული კამპანიების ბიუჯეტი 10 შორეული, მაგრამ მაღალშემოსავლიანი ქვეყნებისთვის უნდა გაზარდოს, და ამ ქვეყნებს შორის ის ამერიკასთან, კანადასთან, ჩინეთთან, იაპონიასთან, სამხრეთ კორეასთან, გერმანიასთან, დიდ ბრიტანეთთან,
საფრანგეთთან და იტალიასთან ერთად ასახელებს სწორედ ინდოეთს. Кидем эти сачер борото тема у нас амуцият, цена планза румен царскавит крыс проблема шейхеба, рамаштабс миахция, ам проблема махатсикис муниципалитет, чичуани партнеры региону лимедис, сам крати скарипчи сар мумедгенели, луба гиургадзе дам их маребат квентуис, ам сурати сар мумедгенеши, гамарджоба, луба мадлуба, чартулобис туис, сам крати скарипчи суеб гурдзе у нахе статья, сети сатаурит, цкали сачи самоцта хутларет, шечере були проекти, дам шралзе дарченили соплеби, могвика вирахтеба. Но когда мы были, мы были в том, что мы муниципалитете, в том, что мы были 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 в том, что Прямо без хамота хотелось идти на сачи, а мы там ищем ямбупером из танхари стальнидии, а мы там дошершем твоеши, если вы рархерхебен, то вы антинате себе смартфас, а мы с ним такая шерпи чума шагутили, мы уж минут пять кило прямо без комментариев. Хлирой Мимдебарит. Ария урцкави. Эти тезива кери хорбали. Ан балахстибави. Игиве охерис мицебзе. Игиве тави схаганат. Соперши тито. Ницкода твит динебит. Маграм арис мицеби. Чачарагис мимдебарит. Ромелицкода насосит. Ам насоши. Эрцачу на гадай хату самут самуда хутилари. Распасухобен Амадамианепс официалური პირები ლუბა. Ален практикула до официалური პირები სამაზე პასუხი არ აქვს ჩვენთან. Რამდენი ხანია რაც სამ სოფლების მოსახლეობას სარწყავი წყლის პრობლემა აწუხებს? Диях я понял, что ахати эксперим я понял, что стапина забито газом, то есть трамвай стоит в проекте с конкурсиле, потому что вот сами там дошли меня зачарчать, какие где вот хисоплис касается авиане без кулисхмота, проект с меня тут лепся там и на кебу по унда канода дуравлис хеобаши уравлис лепся да дахло бит а хисоплиси сама сектрам демит а унда мерт, а мит минималури када сахати я кнебу да тадкило привез Тут есть проект, да, чтобы становилось шечерда, и мы добром, да, шечерда, уровли смысла, чтобы протестить спонсор, когда добром, шишобен, да, как шишобен, уже за ледром, то есть проект, да, портил дебат, склис ресурсы, так, марсиарик, не беда, и сопели, склис кареше дарчеба, а мы там шечерда проект, да, мы сняли, как шире бит, как сих из мер, сарайти, шеходра, конда, уровли смысла, чтобы стали, мы сняли, что там мы были, мы так, как это лебинет, проект, тут есть шеходра, мы еще так вот та сруда, а мы сняли, Да, проект, да, эти, которые снишали, да, мы сохлебли, то есть, унто, сандуари, то есть, всякие хитром. Отхмут, кстати, лепший чат, арепули. Дарим, то есть, замокнули, бы еще хотели документы тайцо. А проект, из конкурсиле, бас, то есть, там, а мы сейчас, вот, когда мы сейчас, там, такие цепли, дром. А, кстати, из ресурсов, всяк маристи, хомерия, касунц, чат, ара, ахали, инестари, дарим, то есть, замокнули, бы еще хотели, бы, там, цат, кило, прибыл, то есть, арцеса, ахабочин, да, всяк маристи, сини, ирцуна, бьяроп, Проект я там хотел добавить, да, вот шим, да, вот лицо тоне тайклепс. Там, а там даже черебули, а чё, завтра ты скажешь, что да, у кого что-то японцы сами что за первый раз пикроб да, как мы вот это уара, эти цели шим, да, как цели без проект, проект, из касарт павильона без проект, из ура вот шим, сами что шипует хлестром. Мы, а хотя из мэрия с ЛВД Биан, да, ткан, мусахле обастан да, мухта с шетанху, да, мусахле обис, там шетанху без шим, да, как цели без проект, да, джер арамбо бенуарит. А проект из тапина сабазет, он царь горцуга огнишнет, черчеропит мэриэс асухияра, кто арцисарициен, как цел дебатуара проекты экусисоплисатус.
Мадлоба, Луба, период улад миубрундет ам темас сачи самуцта хутилари сад скал шо пикроп соплес мусакле обистуис нам дулад залиен магали харджия нисин практикулад арчевани скареше ариен дарчени леби радкан мурцку скареше сарцот сарчо скареше дарчебиен самкрети скарип чеда Луба Гиургадзе дагухмара темис кашлаши Мадлоба чуэнс партнер медиас. Сашинали мдгомаре оба вера персвхидит канмадобебит гагиробе 80%-დან 99%-ამდე შეგვიმცირდა ეს იყო ერთი მთავარი საერთო გზავნილი რომელიც დღეს ჩვენმა ჟურნალისტმა ნიკა გურაბანიძემ სავაჭრო ცენტრ საბას მუნჯარეებისგან მოისმინა მუნჯარეების თქმით რამდენიმე მათგანმა შიდა განმადებების სისტემაზე გადასვლა სცადა თუმცა ამის გამო ფულად იზარალი ნახა რადგან იქ სადაც სასისხლო ვალდებულებების ნაწილში ბანკი არ არის ჩართული მომხმარებელი თანხის გადახდის პროცესს თავს არიდებს როგორც ნიკა გურაბანიძემ გაარკვია საბაში მუნჯარეები თურქირას დოლარის ეკვივალენტით ლარში საშუალოდ 1500-დან 8000 ლარამდე იქდიან. კამერის წინ საუბარზე უარი თქვეს, თუმცა რამდენიმე მოკლე კომენტარი ჩვენ სააგენტოსთვის მიენწერტინი G-თვის მაინც გააკეთეს. Მაგალითად, პოლონური სამზარეულოს ავეჯის იმპორტიორი კომპანიის გალანტის მოიჯარე ლია ჯანეზაშვილი ამბობს: ძალიან ცუდი მდგომარეობა გვაქვს საშინელი, ფაქტობრივად გაჩერებულები ვართ, მას შემდეგ რაც განმადებები აღარ გვაქვს, ფაქტობრივად გავჩერდით და ვეღარ ვმუშაოთ. Ხალხი აღარ დადის, რადგან იციან განმადება აღარ არის. Ჩვენ 80% განმადებაზე ვმუშაობდით, დანარჩენი ხელზე გაკიდვა იყო. Ის დარჩენილი 20%, რასაც ხელზე ვკიდით, ისიც აღარ დარჩა. Ნამდვილად მინდა საბანკო სისტემაში ვითარება შეიცვალოს, იმიტომ რომ ხალხს იმის საშუალება არ აქვს. Მოვიდეს და პირდაპირ თანხა გადაგიხადოს. Თუ განმადების სისტემა ძველ სახეს დაიბრუნებს, ეს ბიზნესის განვითარებისთვის კარგი იქნება. Ქირას დოლარის ეკვივალენტში ვიხდით და შესაბამისად ლარის კურსის მერყეობა ჩვენზე გავლენას ახდენს. Ფასებს არ ვზრდით და ვეღარც გავზრდით, იმიტომ რომ მინიმუმზე მუშაობთ. Ან კიდევ, საქართველოში წარმოებული ავეჯის კომპანიის მოიჯარე ლილი ბერაძე ამბობს: საერთოდ აღარ კეთდება განმადება და ქვეყანაში რთული ეკონომიკური სიტუაციის გამო მომხმარებელი ზოგადად შემცირებულია. მომხმარებელი განმადებას როდესაც აკეთებდა, მას პროდუქცია მიჰქონდა, ახლა ისეც აღარ არის. Ჩვენ ფაქტობრივად მომხმარებელი არ ყოფს და ვინც არის, ისინი შედარებით შეღავათიან ფასებში ითხოვენ პროდუქციას. Ავეჯის 80%-ს განმადებებით გავცემდით. Გუშინ დღის განმავლობაში 3 ადამიანი მოვიდა, რომელმაც მხოლოდ ფასები დააკონკრეტა და წავიდა ადრე კი დღის განმავლობაში. დაახლოებით 10-დან 7 მყიდველი შემოდიოდა. შიდა განმადებას ვერ გავაკეთებთ, რადგან მომხმარებელს გადახდა გაუჭირდება. Ჩვენ იმ ქალაფერკეტები არ გვაქვს, როგორიც ბანკს. დღეს აირაის საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგებიც გახდა ცნობილი, საიდანაც ირკვევა, რომ მოსახლეობის 62% ეროვნული ბანკის საქმიანობას უარყოფითად აფასებს. ამასთან კითხვაზე, რა არის საქართველოს ხელისუფლების მთავარი მიღწევა, გამოკითხულთა უმრავლესობა 35% პასუხობს, რომ არაფერი, ხოლო კითხვაზე, რა არის საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებული ყველაზე წარმატებული რეფორმა, გამოკითხულთა 30% პასუხობს, რომ არაფერი. ისედაც მძიმე კვირის ბოლოს დადებით ნოტებს შემოვიდანთ ახლა შაბათ კვირისთვის. Walt Disney Company CIS ახალი გენერალური დირექტორი ხავს კახაბერ აბაშიძე. ის ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის რეგიონების დსთ-სა და რუსეთის ხელმძღვანელის პოსტებს შეითავსებს. ჩვენმა ჟურნალისტმა ლევან თალიაშვილმა იმუშავა დღეს თემაზე და მის სიუჟეტში ვნახავთ, თუ რა სარგებლის მიღებას შეძლებს ჩვენი ქვეყანა ამ ამბით და ზოგადად ინდუსტრიით, კინოინდუსტრიით, თუ ყველაფერი გეგმის მიხედვით წავიდა. ოთხმოცდაათიან წლებში საქართველოს ბევრი წარმატებული ისტორია არ ახსოვს. თუმცა იმ ადამიანების უმრავლესობა, ვინც შეძლეს და ქვეყნის ურთულეს პერიოდში საკუთარი საქმე და შემოსავალი იპოვეს, დღეს წარმატების ავანგარდში დგანან. ერთ-ერთი ასეთი ადამიანი სწორედ კახაბერ აბაშიძეა, რომელიც Walt Disney Company-ის ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის რეგიონების, ასევე დსთ-სა და რუსეთის ქვეყნების დისტრიბუციის ხელმძღვანელი იქნება. მისი ისტორია ჯერ კიდევ 1996 წელს იწყება, როდესაც მან მუშაობა Turner-ისა და Fox-ის წარმომადგენლობაში დაიწყო. 7 წლის განმავლობაში იკავებდა Fox International Channel-ის რეგიონული მენეჯერისა და JetX ევროპის კომერციული დირექტორის თანამდებობებს. შემდეგ იყო Disney, სადაც ძირითადად აღმოსავლეთ ევროპასა და აფრიკის ქვეყნებში დისტრიბუციას კურირებდა. დღეიდან კი Walt Disney Company CIS-ის გენერალური დირექტორი იქნება. თოლი რომ გადავავლოთ Disney-ის მფლობელობაში მყოფ კომპანიებს და სრულად ჩამოთვალოთ მისი მონაგარი, დიდ დროს დავხარჯავთ. ფილმები, ტელევიზია, რადიო, მუსიკა, გეიმინგი, თეატრი, გასართობი პარკები და კიდევ რა, ვინ იცის. Be
Бедняри вар вимушаво асет профессионал гунстан эртат митумете сисет моментчи родесац компания асет ганвитаре базгаництис. Велише сазлеблоба аз дабрунде Московши имистус ром гавак дзело бизнесис ганвитаре ба. Асевам сурд гану ахла уртиртоба им бизнес партино рептан ром рептан ац гасул перио чичеми регионши копнис родсустанам шром лобдит. Залиан Мишелуани аро картуэли асет дит цармате ба сахсевз да асет дит танам деву базе иниш не ба. Коэкнистуис рам Мишелуба акс ам кутхитат шегузлия беори позитиви давина хотам. Первый гибель им кутхитром дистрибуция, у кое-как хасхелши икнеба сакартвелос регион зе Дисней спилмебис, да Дисней ярис колазем схуили студия дрездреобит, фоксит Дисней стан каэртианда Дисней регион зе адзехиди спилмебс и гибе русули гавлени спероши варт, беур студия бзеда творчтеби Дисней стан нацеси ярис да икнеб мухерхте сакартвелос гамокопа дистрибуции кутхит, да мог и дебел кое-канат. Да, ам кутхит, мы пикропром, залиан дитсулес шеитан, сами мартуле бит. Pick a door. I'll ride that. No, that's my door. Pick another door. What's wrong with you? Эрт-эрти диди проекти, ромелит сакартвелос цесит дит снобадобас да шемосавлас моутанс Тбилисши форсажи цхрис гадагеба икнеба. Ра потенциали аку сакартвелос да ракусхит чирдеба чвенс инфраструктурас ганвитареба, эс китхо даргис экспертебс даусит. Цел салиан диди царматеба ис ром универсали чамовида да Fast and Furious мецхре серииз диди нацилис гадагеба сорит сакартвелоши икнеба. Ахабери ам кутхитац хелше гуицхобс имеди гвакс ром Дисней свадасхва филмебис гадагеба сорит сакартвелоши канхорциелдес. Инфраструктурули кутхит проблемебс расац чвен вхедавт эс арис састомроебис ксели. Дид калакебши ратма унда чвен гвакс магали донис састомроеби Хутварсклавиан, Хутварсклавиан, Састом Роби, Разицарис, Мотхона, Маграм, Самцу Харота, Иткват Игиве Суанет, Хом, Саинтересу, Адзалиан, Гадаре, Бискут, Хит Маграм, Иткват Холливуду, Рипил Миспис, Джерджи Роби, Тртулия, Суанечи, Мати Чамокван. Туалапери гегмис мехедрит цауида дам соплюши гапантолма картолма киноиндустрии цаумат гелеммац хелише гуцкос, сакартоло шесазлуа ахали хорвадия гахдес, садац мхолод самипо карис тамашевис гамоцлебис ганмалобаши туризми 10% изрдебода. Шемдек параскевамде гемшвидобе битит троекти.